Mogesalve, bitve, babrebo! Rogor cicla, strimiani, amindevi, moito, etukan, martistue, șuenieri, driaris, sustatiseti, hagzilevi, zamtrișem de gro. Una caise irno, gulianad, nu pacto privat, ce guzlia, 4 activuri sezoni, taitho. Rasat samdeni hani, velodit. Agretve, isave rogor cicarșan, ozdat hra april, samgerad, cu ecneba sezonis oficialuri gaxna, Motofederației se ghidit, tardeba SUNT, Husky Park și Chawatarept, da, gelodebit uelas, ikneba activ obebi, Robert Bauschwebistuis, Agretve, Chuentuis, Enduro Tidatsebuli, Rauici, Motojim Hana ikneba, Robert Scooterebistuis, Agretve, Shedarebit Didizomis, bike ebistuis, cruiser ebistuis ikneba aktivoba, moglet qvela stvis. Amitom 29 aprils gelodebit Husky Parkshi qvela moto moqvaruls ertad gaqsnat da davitsqot 2023-is moto sezoni. Ramodenime saintereso temas minda shevekhotan, davitsqot imit, rom ჩვენს არხს შეუსრულდა 4 წელი 29 მარტს. Ну, ეს დიდი ამბავია, 4 წელი YouTube-ზე, ცოტა დრო ნამდვილად არ არის. Ბევრი კარგი თავგადასავალი გამოვიარეთ ერთად, გულშემატკივრობდით თქვენ და ну, ამ 4 წლის განმავლობაში რაც გადამხდა თავს, ალბათ მთელი სიცოცხლის განმავლობაში არ გადამხდენია იმდენი ერთად. Შეგვიძლია თამამად თქვათ, რომ ყველაზე ისეთ ყურებად მოტო არხად ჩამოვყალიბდით და მახარებს რომ ის კონტენტი, რასაც უქნი, მოგწონთ თქვენს. Agretve, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, როგორც იცით, 50000-ს გამომწერზე. Ეს ჩაფხუტი უნდა მოიხსნა და უნდა გაიგოთ თქვენ თუ ვინ იმალება ამ მიღაბს მიღმა. Meore, aris isrom, ცოტა ნაწყენი ვარ თქვენზე, თუ YouTube-ის ალგორითმზე, არ ვიცი, თავად ჩამოყალიბდით. Opopopop. Ავტობუსი ვერ გავიგე. Საქმე იმაშია, რომ სარვა მარტო ვიდეო, რომელიც ერთ დღეში გადავიღე, ერთ დღეში დავამონტაჟე და დავდე, რატომღაც არ ნახეთ. Ну, ჩვენი არქისტვის ყოველ შემთხვევაში ცოტა ნახვები დააგროვა. Თვითონ ეპიზოდი ძალიან კარგია, სახალისოა და შეიძლება ეს თქვენი ბრალით საერთოდ არ არის. Უბრალოდ შეიძლება YouTube-ის ალგორითმმა რატომღაც არ ამოაგდო და ფართო მასებს არ უჩვენა ეს ვიდეო. ასე რომ ეპიზოდის დასრულების შემდეგ გირჩევთ აუცილებლად უყუროთ მაგ ვიდეოს გაერთობით ძალიან. Მესამე საკითხი, რასაც აუცილებლად მინდა შევეხო, არის ის, რომ სეზონი იწყება და სეზონისთვის მომზადება, ასე ვთქვათ, გახსნა სეზონის უსაფრთხოდ არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ძალიან ბევრი თქვენგანი ბაიკით ზამთარში არ დადის, ვიცი, ზოგმა ახლა იყიდა თავისი პირველი ბაიკი, შესაბამისად, როდესაც სეზონი იწყება, ну, ბაიკი უნდა მოვამზადოთ, უნდა ტექნიკური დათვალიერება, შემოწმება ყველაფერს. Მოკლედ ამ თემაზე საინტერესო ვიდეო და სახალისო ჩავწერე შარშან, შეგიძლიათ გადახედოთ, მიიღოთ რჩევები, თუ რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, რას არა. Ცოტა მაინც ცურავს საბურავი. Ვიდეოს დასრულების დროს ეგ ვიდეოც ამოვარდება და შეგიძლიათ მაგასაც გადახედოთ. Და ბოლოს უნდა შევეხო ამ ეპიზოდის მთავარ თემას. Ეს არის თუ როგორ უნდა ავაწყოთ მოტობლოგერული ჩაფხუტი. Ან უბრალოდ თუ მოტობლოგერობა არ გაინტერესებთ, GoPro როგორ დავამაგროთ სწორად. Ამაში რთული არაფერია, თითქოს ახსნა არ უნდა, მაგრამ ჩემი ინბოქსი და შეომავალი წერილები სხვა რამეზე მეტყოლებს. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ერთი ვიდეო, სადაც ასე თუ ისე ნორმალურად იქნება ახსნილი, თუ რა როგორ უნდა გაკეთდეს, საჭირო არის ქართულ YouTube-შიც. Მეგობრებო, გადმოვინაცვლეთ წყნარ ადგილას,
ვინც ძველი მაყურებელია ემახსოვრება ეს განმარტოებული ადგილი, საიდანაც დაიწყო გზა მოტოსპორტისკენ ეს წარმატებული ვიდეოების სერია. Მინდა გაჩვენოთ ჩემი ჩაფხუტის Nex XR2-ის მაგალითზე, თუ სად როგორ უნდა დავაყენოთ კამერა. ეს არის სრული სახის ჩაფხუტი. Არსებობს, რა თქმა უნდა, კიდევ სხვა ტიპის შლემები, თუმცა ამის მაგალითზე მიხვდებით თავად, თუ რომელ ჩაფხუტზე სად როგორ უნდა დავაყენოთ Action კამერა. Agretve ramodenime sitqvit minda shevekho tavad action kamerebsats. Qvelaze gavrtselebuli aris GoPro-ebi, tumtsa es imas arnishnavs rom GoPro mains da mains qvelaze kargia. Arsebobs bevri sva zalyan kargi brendi da magatsets getqvit ramodenime sitqvit. Კარგი, დაუბრუნდეთ მაშინ, თუ როგორ უნდა დავაყენოთ ჩაფხუტზე კამერა. დავიწყოთ ჯერ პოზიციით, უნდა შევარჩიოთ თუ სად ვაყენებთ. Სულ გვაქვს სამი პოზიცია. ერთი არის ზემოთ, გვერდებზე, მარცხნივ მარჯვნივ და წინ. დავიწყოთ ყველაზე მარტივით, თუმცა ჩემი აზრით ყველაზე წარუმატებელი პოზიციით. ეს არის თავზე დაყენება. ავიღებთ სამაკრს. Ჩავსავთ კამერას და მორჩა. Კადრს მიიღებთ, გამოსახულებას მიიღებთ, მაგრამ არ გამოჩნდება თქვენი ბაიკი. Ну, чуди წარუმატებელი კუთხე არის ჩემი აზრით. Агретве визуалуратац რაღაც სასაცილოდ გამოიყურება თავზე დამაგრებული კამერა. Моклед, ну, თქვენი გადასაწყვეტია, ამ ხერხს ძირითადად იყენებენ ენდუროს შემთხვევაში, იმიტომ რომ ენდუროს შლემები არის განსხვავებული. ეგ ჩაფხუტები არ იძლევა ყველგან დაყენების საშუალებას კამერის, ამიტომ როდესაც სხვა გამოსავალი არ არის, უნდა დააყენოს ზემოთ. Შემდეგ გადავიდეთ გვერდზე დაყენებაზე. Ამ შემთხვევაში ან მარჯვნივ დააყენებთ, ან მარცხენა მხარეს, ეს უკვე თქვენი არჩევანია. ასეთ კუთხეს, აი დაახლოებით ასე გამოდის. Ასეთ კუთხეს დღეს უკვე იშვიათად შეხვდებით, თუმცა როდესაც მოტობლოგინგი პირველ ნაბიჯებს დგავდა YouTube-ზე, მაშინ ძალიან პოპულარული იყო. საუბარია დაახლოებით 10-12 წლის წინ. იმ დროისთვის არც action კამერების დიდი არჩევანი იყო, აგრეთვე არც სამაგრები იყო ბევრი, ამიტომ მარტივი იყო ესეც გვერდიდან დამაგრება და ნუ GoPro ცოტა გვერდიდან, ну, чудад გამოიყურება. Арс ту исе сасиамонот, зоги ცოტა უკანაყენებს, зоги ცოტა წინ. Ну, თავისებური ხიბლი აქვს ასეთი კუთხიდან გადაღებულ ვიდეოებს. Агретве შემდეგ Sony იყო ძალიან პოპულარული, ვინც არიცით, Sony-ს აწარმოებდა action კამერებს. დიახ, Sony-ც უშვებს action კამერებს. Ბევრმა შეიძლება პირველად გაიგო. 2016 წელს Sony-მ გამოუშვა FTR-X3000 ასეთი კამერა, რომელიც იმდროინდელ action კამერებს ყველას ერთად აღებულს ჯობდა ხარისხით, სტაბილიზაციით, სურათის გადაღებით, საიმედოობით, სიმარტივით. Ну, моклет, ძალიან კარგი კამერა იყო და არის კიდევაც, მაგრამ ხირდა $400 და დღემდე აქვს ექფასი შენარჩუნებული. შესაბამისად, საქართველოში მაგ კამერამ, ну, ფეხი ვერ მოიკიდა, ხოლო დასავლეთში კი საკმაოდ ისეთი პოპულარობით სარგებლობდა. Მაგრამ იაპონელები, რის იაპონელები არიან, თუ თავისებურად არ შეხედეს ყველაფერს, action კამერისთვის აქვს უცნაური დიზაინი და მისი დიზაინის გამო ამ კამერას გვერდით თუ დაამაგრებ ჩაფხუტის გვერდზე, ну, მაგ პერსპექტივიდან გადაღებული ვიდეო მასალა მე მომწონს. ბევრი ტოპ ბლოგერი იყენებდა მაგ კამერას. ამის შემდეგ GoPro-მ უპასუხა, ყოველ წელიწადს უშვებს თითქმის ახალ კამერას და იმდენად დაიხვეწა, რომ Sony-ს აჯობა მთლიანობაში, გარდა საიმედოობისა, საიმედოობაში Sony მაინც ნომერ პირველი არის, GoPro-მ რაც არ უნდა გააკეთოს. GoPro შეიძლება გადახურდეს, კადრი უმიზეზოდ გააფუჭოს, Sony-ს კი მსგავსი რამ არ ახასიათებს. Tan Sony ისეთი ბრენდია, რომელსაც action კამერები ნაკლებად აინტერესებს. 10 წელიწადში ერთხელ გამოუშვებენ რაღაც ტოპ კამერას, რომელიც შემდეგ მთელი დეკადა არის, ну, ერთ-ერთი საუკეთესო.
და ბოლოს, რა თქმა უნდა, ფრონტალური დაყენება წინ ჩემთვის ეს ყველაზე საყვარელი პოზიციაა, იმიტომ რომ იმ თვალით ხედავთ თქვენ ყველაფერს, რა თვალითაც უყურებ მე. თუმცა ყველა ჩაფხუტი არის განსხვავებული, წინ სწორი ზედაპირი ყველას არ აქვს, თანამედროვე ჩაფხუტების შემთხვევაში აეროდინამიკას დიდ ყურადღებას აქცევენ და წინ აქვს კუთხე ყველა ჩაფხუტს, თითქმის ყველა ჩაფხუტს, ამიტომ დღეს უკვე შესაძლებელია გადამყვანები იშოვება. შეგიძლიათ გამოწეროთ ნებისმიერი საიტიდან, ეს იქნება ამაზონით დაწყებული თუ ალიექსპრესით დამთავრებული. აგრეთვე საქართველოში არის GoPro-ების და ზოგადად action კამერების და აქსესუარების ძალიან კარგი მაღაზია, ეს არის GoPro Club Georgia. ვისაც გეზარებათ გამოწერა ან არ გეხერხებათ, შეგიძლიათ მიხვიდეთ ამ მაღაზიაში, ლინკი იქნება აღწერაში. GoPro-ებით დაწყებული და მათი აქსესუარებით დამთავრებული ფაქტობრივად ყველაფერს იპოვით ადგილზე და თან ძალიან კარგ კონკურენტულ ფასად. და რაც მთავარია, მეპატრონეები კარგი ბიჭები არიან, მოტო მოყვარულები და მოკლედ აგიხსნიან დეტალურად ადგილზე და დაგიმონტაჟებენ კიდეც ჩაფხუტზე, მაღაზე უარს არ გეტყვიან ნამდვილად. ჩემ შემთხვევაში, როგორც ხედავთ, აი გვერდზე მაქვს ოდნავ გვერდზე დაყენებული, შემდეგ ერთი გადამყვანი, მეორე გადამყვანი, მესამე გადამყვანი. კუთხეებს გაასწორებთ, რამოდენიმე ჯერ ერთიო ჯერ გაივლით, გატესტავთ თუ როგორი კუთხე დააყენეთ, იმის მიხედვით დააკორექტირებთ და დაივიწყებთ მაგ პრობლემას. მე ერთხელ რომ დავაყენე, წლები მერე აღარ ვეხები ხოლმე, თუ არ წავიქეცი ან და წაქცევის გამო არ დამიზიანდა ხოლმე, როგორც სამ შემთხვევაში იყო. როგორც იცით, 2019 წლიდან მოყოლებული ვიყენებდი GoPro 4 Blacks, რომლითაც ახლა ვიღებ. ეს არის კომპაქტური, იაფი, უტყუარი, ძალიან კარგი კამერა. უბრალოდ 2014 წელს არის გამოშვებული, სურათის ხარისხი ნუ ისეთი ვეღარ აქვს სამწუხაროდ, სტაბილიზაცია არ აქვს და ამიტომ გადავედი შედარებით უფრო ახალზე, GoPro 7-ზე. თან იმ 4-ზე გაგზელება უკვე ნუ სირცხვილი იყო, იმიტომ რომ ყველა იუთუბერი ფაქტობრივად ახალ კამერაზე გადავიდა და მეც ახალ ტექნიკაზე გადავედი. თუ თქვენ ხართ დამწყები, GoPro 4-ითაც თავისუფლად შეგიძლიათ დაიწყოთ ვიდეოების გადაღება. მთავარია პარამეტრები გაასწოროთ სწორად და პირველი ვიდეოების გადასაღებად სრულიად საკმარის ხარისხს მიიღებთ. მაგრამ არის ერთი წარე რეალობა, რომელზეც ნუ არავის დაუბრობს. ეს არის ის, რომ GoPro 4-ის შემდეგ წესიერი GoPro ფაქტობრივად არ გამოსულა. ვიღაცას გაეცინება და იფიქრებს, რომ სად GoPro 4 და სად მაგალითად GoPro 10. ესე იგი საქმე რაშია. როგორც იცით, GoPro არის action კამერა, რომელიც შეიქმნა ექსტრემალებისთვის, რომ გადაიღონ ექსტრემალურ პირობებში. და ზუსტად ამ ექსტრემალურ პირობებში აქვს პრობლემები, ფარვეზები. თუ ამას გამოიყენებთ როგორც რაღაც სელფი კამერას და სტაციონარულ კამერას ადგილზე ამუშავებთ, ან მხოლოდ GoPro-ს მიამაგრებთ სადმე მანქანაზე ან ჩაფხუტზე, ამ შემთხვევაში პრობლემა არ იქნება, ძალიან იშვიათად შეიძლება არ გადაიღოს, იყოს პატარა გაჭედვები. ეს პრობლემა ძირითადად ეხებათ მოტო ბლოგერებს და იმ ადამიანებს, ვინც ვიდეოსთან ერთად იწერს ხმასაც, ანუ მიკროფონიც შეერთებული აქვს კამერაზე. აი ამ დროს იწყება არ დაიწყება. ვერ უძლებს მოკლედ ამ დატვირთვას, გადახურება სიცხეში არის ნუ ფართოდ გავრცელებული პრობლემა ამ კამერის და მოტობლოგინგი ისეთი რამეა, რომ კადრის დაკარგვის უფლება არ გაქვს, იმიტომ რომ საჭირო დროს, საჭირო მომენტში, აი როდესაც ყველაზე საინტერესო ხდება, შეიძლება უბრალოდ კამერა აღარ ჩაიწეროს, გაითიშოს და მაგის გამო მთლიანი ეპიზოდის ხელახლა ჩაწერა მოგიწიოს. აი მსგავსი რამე GoPro 4-ს მაგალითად არ ქონდა. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ თხმა ცალკე ჩაიწეროთ და შემდეგ ვიდეოს დაადოთ, მაგრამ ეგ არის ტანჯვა, სისულელე და არ გირჩევთ. GoPro 4-ის შემთხვევაში აი ასეთ პატარა მიკროფონის ადაპტერს ვიყენებდი, რომელსაც მიკროფონს უერთებ
კამერაში ერთდება და მოკლედ არანაირი პრობლემა აღარ გაქვს. ხოლო GoPro 5-დან დაწყებული სპეციალური ადაპტერი გჭირდება, რომელიც აი ამ ხელაზომისა. ეს არის გადამყვანი GoPro-სი, რომელიც ლამის რავი, ნახევარი GoPro-ს ხელა არის. საშინელება ამისთვის მომიწია შედარებით დიდი кейსის ყიდვა, რომ ერთად ყოფილიყო და კომპაქტურად. Agrete ვინც ამას არაკეთებს, აწებებენ გვერდზე. Აერთებენ კამერას, ცალკე ეს გვერდზე დამაგრებული აქვს და მოკლედ ასეთი საშინელება გამოდის. Ახალი კამერები სამწუხაროდ GoPro-სი ზომაშიც გაიზარდა, წონაც მეტი აქვს, ამას დამატებული ადაპტერი და ჩაფხუტი ბოლო საკმაოდ მძიმე გამოდის. Ну, რას ვიზავთ? Squirt-ს მოითხოვს, კარგი ვიდეოს გადაღება. Ну, სხვაობა არის ფასშიც, თუ GoPro 4-ის ადაპტერი 2-3 დოლარი იღირდა სულ. Ახალი კამერების შემთხვევაში 50 დოლარი ღირს, ყველაზე კარგ შემთხვევაში. Შემდეგ GoPro-მ თითქოს გამოსავალი იპოვა და შექმნა Media Pod-ი, ეს არის დიდი ზომის кейსი, რომელშიც უნდა ჩადოთ GoPro და შემდეგ უერთდება მიკროფონი უპრობლემოდ, მაგრამ ну, აგურივით ხდება ბოლოს იმ ხელაზომის გამოდის კამერა. GoPro-ს შეიძლება კარგია მარკეტინგულად, მეტი შემოსავალი აქვს, მაგრამ ჩვენთვის არ არის კარგი. Agretve bazarze are შემოსული DJI, რომელიც აწარმოებს დრონებს. Სოფლიოში მთავარი მწარმოებელი არის დრონების და უკვე action კამერებშიც გადაწყვიტა მოესინჯა ძალა. თუმცა იქაც იგივე პრობლემა არის, იქაც გადამყვანია საჭირო. მოკლედ, ну, ფასები იქაც კოსმოსური არის. Bazarze arsebobs kideo Insta 360 ari aseti action kamera mraval funktsiuri sakmaot zainteresso tuntsa khmis chatseris mkhriv darzbunebuli var madats igive problema mikrofonebtan dakavshirebit nu tavidan viqenebdi sakmaot normalur brands romelmats ertsi tseli kargat imushava shemdeg ki ukve shishini kharvezebi daeqo da bolos miwadeki mains Japonias ვიყენებ Sony-ს აღნიშნულ მოდელს, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. ტანჯვა გაძრომა მოკლედ. Და იმას ვამბობდი, რომ ბოლო 3 წელია Sony-ს მიკროფონს ვიყენებ. ერთხელაც კი ხარვეზი არ ქონია. მაშინ ღირდა სადღაც 30 დოლარი რომ ვიყიდე, ახლა ნუ ცოტა მეტი ეღირება. ყოველ შემთხვევაში ლინკი იქნება აღწერაში. ეს არის უშუალოდ მიკროფონი, რომელსაც წინა ბალიშთან გვერდზე იზოლენტით დაამაგრებთ და თავზე აუცილებლად უნდა გაუკეთოთ ასეთი ბურძგლი, ასე ვთქვათ, ну, საჭირო რაღაცა არის და ზედმეტი ხმები, შიშინი კამერაში აღარ ისმის და თქვენი მოსმენა, ну, სასიამოვნო იქნება. და ბოლოს პატარა შეჯამება რო გავაკეთოთ, მგონი ასე თუ ისე ნორმალურად ახსენი. Თუ რაიმე გამომრჩა ან კითხვები გაქვთ, დაწერეთ კომენტარებში, გიპასუხებთ, პრობლემა არ არის. იმ დასკვნამდე მივედით, რომ თუ უბრალოდ კამერის დაყენება გინდათ და გადაღება, ამ შემთხვევაში ნებისმიერი ბრენდის კამერა ასე თუ ისე ნორმალურად იმუშავებს, ხარვეზები თითქმის არ იქნება, ეს იქნება GoPro, Sony, DJI, Insta თუ სხვა ნებისმიერი. Მაგრამ თქვენ თუ ხმის ჩაწერასაც მოინდომებთ, ამ შემთხვევაში ცოტა ჯიბეზე უნდა გაიკრათ ხელი, თუ რა თქმა უნდა Sony-ს ან ძველ GoPro-ს არ გამოიყენებთ, რადგან იქ ყველაფერი იაფი და მარტივად მოგვარებადი არის ხმის მხრივ. დღეისათვის სულ ეს იყო და არ დაგაუწყდეთ არხის გამოწერა, რადგან 50,000-ზე სპეციალური ვიდეო გელოდებათ. მე კი საცობი მელოდება ახლა. Да, кай арафери. 29 აპრილს კი ყველას გელოდებით Husky Park-ში. გავხსნათ სეზონი ოფიციალურად, როგორც იტყვიან, ის ვიდეოები, რომლებიც ახლა ამონათ და არ დაგავუწყდეთ მათი ნახვა ეპიზოდის დასრულებისას. ასე რომ, როგორც ყოველთვის, დროებით.